როგორ გაუშვებდით ჩვენ შანს ხელი და რომ ქალბატონი ნონასთვის არ გვეკითხა ლაზიერის გამბიტის შესახებ რამდენიმე შეკითხვა მოგეხსენებათ ბოლო ამბავი რომელიც ამ საქმის ირგვლივ გავრცელდა არის ის რომ ქალბატონი ნონას მხარემ და Netflix-მა შეთანხმებას მიაღწიეს თუმცა შეთანხმების პირობები არ ვრცელდება მაგრამ აი ახლა ჩვენ მოვისმენთ ქალბატონი ნონას კომენტარს ის ამბობს რომ ნებისმიერ შემთხვევაში კმაყოფილი არის იმით რომ დაფიქსირდა ასეთი პრეცედენტი დაფიქსირდა ეს საქმე და ეს საქმე მისთვის წარმატებულად დასრულდა და კიდევ არის ერთი დეტალი როგორც აღმოჩნდა ქალბატონ ნონას თანაც თავად სერიალი ლაზერის გამბიტი არ აქვს ნანახი ეს ჩემთვისაც სიურპრიზი იყო და აი ამის შესახებ ჩვენ პატარა კომენტარი შეგვიძლია მოვისმინოთ მთავარი იყო სამართლიანობა აღდგენილიყო რა და რაც შეეხება ეს ასე ვთქვათ ეს თემა დახურულია უკვე კონფიდენციალურია ეს თემა მე არა მაქვს უფლება ღრმად ვილაპარაკო მაგრამ ის ფაქტი რომ პრეცედენტი მოხდა ასეთი რომ ამ თემას რო ეს არ ჩაჯდა თავისუფალი სიტყვის ასე ვთქვათ ქვეშ თუ ხატული ნაწარმოები ჩემი სახელი რა ეხსენები და სხვა ამბავი ანუ თავი იყო სამართლიანობა აღდგენილიყო იმიტომ რომ ძალიან ბევრი მილიონმა ნახა ეს სურათი და მართალი ხაზი მე არ მინახია იმიტომ მე უკვე გული გამიწყდა როცა ესეთი რაღაცა და ვერ ნახე სურათი არა შეიძლება ნახეს, მაგრამ მე არ ვნახე. თუმცა თქვენ თქვენი სულა გააკეთეთ. ამ საქმეში. ჩემი სულა? ნუ სხვების დახმარებით, რა თქმა უნდა.